ასოცირების შეთანხმებით სასახად აღნიშნულია, რომ ევროკავშირი პატივისცემს საქართველოს მთლიანობას და სუვერენიტეტს. აღსანიშნავია ისიც, რომ ქართული ექსპორტის 20% მოდის ევროკავშირის ქვეყნებში. 2018 წლის 4 ივნისს გაიხსნა საქართველოს ევროკავშირის დიალოგი ურიზონ ვილმოსის შესახებ. Ძალიან საინტერესო ინიციატივა იყო. კომპლიმენტები ატინატის სარა სამანტრო ორგანიზაციასთვის. ჩვენ ძალიან მოხარული ვართ, იმიტომ რომ საქართველოს ინტეგრაცია ევროპაში ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. კომისიის პრეზიდენტი არჩეულია ევროკავშირის 28 თავრობის მიერ და დამტკიცებულია ევროკავშირის პრეზიდენტის მიერ. ძალიან მნიშვნელოვანია ის პრობლემა, რაც ბავშვებმა დაინახეს ევროინტეგრაციის საკითხებთან დაკავშირებით, საზოგადოების დაბალი ცნობიერების დონე და სწორედ აი ამაზე არის ეს პროექტი, რომ აწიონ ცნობიერების დონე.